Მარჯობა, მოგზანდით. მოგზანდით. მოგესალმებით, მოგესალმებით, დაბრძანდით. ძალიან სასურველია, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან. ჩვენს მაყურებელს უთხრათ რა ხდება. რვა საერთაშორისო აღიარება ბოლო 6 თვის მანძილზე. ბატონი ბექასი ხარულიძე არის ჩვენთან დღეს სტუმრად, რომლის ფილმის პრემიერა სიცოცხლიდან სიცოცხლემდე უკვე გამართა და მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. როგორც ვიცი, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა თქვენს ფილმს და მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. როგორ გაჩნდა ფილმის იდეა და როგორი იყო გადაღების პროცესი? იდეა პირველ რიგში მადლობთ მოწვევისთვის. იდეა ბავშვობიდან მქონდა რაღაც იდეები, მაგრამ ერთი როგორ გითხრათ, აი უცბად დამაწო, არა, ეს იყო ერთი 7 წლის წინ თუ ვარცხდები და ჩემმა მეგობარმა, ფედონ პაპა მიხაილმა, ეს არის ორჯერ ოსკარის ნომინანტია. და მან წამიყვანა, ესე იგი, იმაზე internship არის ქართულად უკაცრავ. კი. internship-ზე. და ეს ინგლისური სიტყვა უკაცრავ. და ისე მოხდა, რომ მაგ დროს მან ვიყავი ტომ კრუზის და კამერონ დიასის ფილმი იყო ეს და მეოთხე დღეს სადღაც ესე ველოდებოდი მათ რესტორანში და დამირეკა ფედონა ვიგვიანე უკაცრავად. არ არის მეთქი პრობლემა, ლამაზი მუსიკა, ნუ იჩქარებთ. და ისე მოხდა, რა არა მომინდა წერა. აი რაღაც მოხდა, ნუ რაღაც მოხდა რა, ღმერთისგან იყო ეს ყველაფერი. და ვთხოვე ინტას, მეთქი თუ შეიძლება კალმისტარი და ფურცელი. და უკაცრავად აი კალმისტარი, მაგრამ ფურცელი არ გვაქვსო და ავდექი მოხიე, გადასაფარებელი იყო. მაგიდაზე და მოხიე ეს ქახალდი და ეს შემოხედა. გადაგიხდით მეთქი უძველი არა ვარ და აი დავიწყე წერა, უფრო ნავი ჯაპნიდი, მაგრამ ვიცოდი რომ არ უნდა გავჩერებულიყავი და აი ეს იყო პირველი დაწყება და ეს შევინახე მე სეიფში ლოს-ანჯელესში და როცა პირველი ფილმი გადავიღე ჩვენ მოკლემეტრაჟიანი ბაბუს მევალე, რომელმაც 7 ფესტივალი მოიგო და ევროკანალმა, ევროარხმა იყიდა 2 წლით, გადიოდა თურჩტები 83 თუ 86 ქვეყანაში. მე ვანახე ფედონს ეს ფილმი და რა სიტყვი მეთქი, იმიტომ რომ მეორე მოკლემეტრაჟიანი მოქვს. ის გადავიღო თუ სრულმეტრაჟიანის იდეა, სწორე ვამბობ, იდეა მაქვს. და მან რო ნახა ფილმი, მზათხარო, დროს დაკარგავო და აი ესე დავიწყეთ უკვე ამ ფილმზე მუშაობ. გამოვიღეთ სეიფიდან ეს ნაჯღაპნი და იყო რაღაც კოლექტივები შეიტანეთ, იმიტომ რომ შეიძლება მაშინდელი რაღაცა სხვანაირი თვალით ყოფილიყო და სხვანაირი პრიზმიდან დაგენახათ ეხლანდელი, კიდე შეიძლება უფრო ახალი იდეები გაჩენილიყო და სხვანაირად. კი ბატონო. ასე ვთქვათ, გადაგეხვეწათ. კი ბატონო, ну ის როგორ არის ეს სცენაზე რომ მუშაობ. აი იწებ გონია რომ დაამთავრე, მე კიდე ამატებ, კიდე არ ჩერდება. კი, იმიტომ რომ იდეები ყოველთვის ესე მოდის და საბოლოო ჯამში შეიძლება სულ არ იყოს რაღაცა. ფუძე იყოს ის რაც იყო თავიდან. კი ბატონო, აი გეტყვით თუ თქვენ გაინტერესებს, აი გეტყვით. იყო ეგეთი რეჟისორი ჰიჩკოკი, გენიოსი ითვლება. ჰიჩკოკი, როცა ესე იგი ფილმს იღებდა, ისე წერდა ყველაფერს, აი კუთხეებს ანახებდა, აი აბსოლუტურად ყველაფერს, რომ იქ რო არ ყოფილიყო, ზუსტად ისევე გადაიღებდნენ ფილმს როგორც ის ყოფილიყო მან, მიხვდით ხო? ეს არის ერთი სტილი გადაღების. იყო ეგეთი რეჟისორი მიკელანჯელო ანტონიონი, იტალიელი, უძლიერესი რეჟისორი, რომელიც იქ რო მიდიოდა, იქვე ეხლა მომზადებული უნდა იყო, მაგრამ იქვე აწყობდა ამ ყველაფერს. და მე მიყვარს როგორც მიკელანჯელო ანტონიონი მუშაობდა ეგ სტილი. რატომ იცით, აი გადაღების დროს შეიძლება უცბად რაღაცა გაჩნდეს. ახლა თქვენ ხელი გიკიდიათ ხო ხედავთ აი ეს ზიხარ. აი შემიძლია ეს გამოვიყენო მე. მიხვდეთ, აი არის ისეთი პატარა ნიუანსები, რაც იქვე იბადება და აი ეს უნდა გამოიყენო. ეგ არის ჩემთვის ძალიან საინტერესო. აი ამ უშუალოდ ამ ფილმის გადაღების პროცესი რო გაიხსენოთ, როგორი იყო და რა იყო ესეთი მნიშვნელოვანი დღეები, თუ იყო რაღაც ესეთი რადიკალური ცვლილება, რაც შეიძლება თავიდან სხვანაირად ყოფილიყო და თუნდაც აი ესე მე პროცესში გადასვაფერდა. მსახიობებთან მუშაობა როგორი იყო? მე მსახიობებთან ძალიან მიყვარს მუშაობა, მეც რომ მსახიობი ვარ. მე შარშან გამოვიდა ფილმი სახელად კიმი, რომელიც გადაიღო სტივენ სოდერბერგმა, ოსკარის მფლობელმა
უდიდესმა რეჟისორმა და მის ფილმში ვითამაშე მე მსახიობი ვარ თვითონ და მე მსახიობი ძალიან დიდ პატივს ვცემ და მიყვარს მათთან მუშაობა და დახმარება. არის რეჟისორები, ნუ აი არ ელაპარაკებიან, მე ძალიან მიყვარს, იმიტომ მე იქ ვარ რომ დავეხმარო. და მსახიობები არიან იქ რომ შექმნან ულამაზესი რამ. ამიტომ ერთმანეთს ვეხმარები და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. რაც შეეხება ნუ სიზნელების ის სირთულეები ძალიან ბევრი იყო, მაგრამ აი გაგიცხათ, აი ჩვენ გადაღება დავიწყეთ და ერთი 3-4 მთავარი ესეთი სერიოზული პერსონაჟები ფილმში არ ყავდა და გადაღების დროს ვაკეთებდით კასტინგს, ხო, აი შესვენების დროს ვაკეთებდით კასტინგს და ბევრი ლოკაციებიც არ ქონდა, მაგრამ უნდა დაგვეწყო. საინტერესო არის როგორ ჩაიარა პრემიერამ და ქართველი მაყურებელი როდის შეძლებს ხილვას ამ ფილმის უკვე კინოთეატრებში. მერტის წყალობით ოვაციებით გამართა, ეს იყო გუშინ წინ. და მადლობელი ვარ მერტის და პირველ რიგში და ქართველების, ქართველ ხალხის, ქართველი ხალხის. უკაცრავად. და გუშინ უკვე გამოვიდა, პირველი ჩვენება იყო ამირანის კინოთეატრში და დღესაც გრძელდება. და სხვათაშორის ხო, რუსთავი ორის მაყურებელიც საოცრებლად იხილავს ამ ფილმს ჩვენს ეთერში, ასე რომ თქვენი არხი იქნება პირველი, ვისაც მივართვენ მე ჩვენ ფილმს თეატრში, რომ დამთავრდება ჩვენება. აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ, კიდევ ბევრ ფილმს გისურვებთ და მეც მსახიობი ვარ, როიცოდეთ. დიდი მადლობა. წარმატებებს, მადლობა. მადლობა.